Koalicijის აქცია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დააკვირდება. დაკვირვებას ორგანიზაციები წინა საარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში განახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებებისა და მანიფესტაციების უფლების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. ორგანიზაციის დამკვირვებლები მონიტორინგს გაუწევენ რუსთავში მიმდინარე მოვლენებს, რომლებიც დღეს დაგეგმილ აქციის ორგანიზებასა და აქციაში მონაწილე მოქალაქეების მობილიზება გადაადგილებას უკავშირდება. საია და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებენ, რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება, ხოლო სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონით დადგენილი გარანტიები. დეპარტამენტის მიწევით სტატუსით აკვირდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების ხაშური.